მეოფე გადააბარა ეპარქია. მეოფე გრიგოლი დარჩება აქ, იმსახურებს ჭყონდიდის ეპარქიაში. მეოფე პეტრე მონასტერში წავა, რომელ მონასტერში ჯერ არ ვიცით, ველოდები თბილისი და პატრიარქის პასუხს. არა, არის მეოფის თხოვნა, რომ შესაძლებელია აქ რომელიმე ერთ-ერთი მონასტერი გამოირჩეს, პატრიარქის პასუხს ველოდებით ჯერ და ან იმ მონასტერში დარჩება, ან წავა შიომღვიმეში. შიომღვიმეში არ წავა, არა, თბილისში. გადაწყვეტავს თვითონ. პატრიარქი გადაწყვეტავს. არა, მე გადაწყვეტავ. აა, კი. შიომღვიმის მონასტერში არ ვაპირებ წასვლას, ვითხოვე რომ ერთ-ერთი მონასტერი, ესე იგი დამითმონ, სადაც ვიქნები რამდენიმე დედათა მონასტრი დაარსეს და მონაზონთან ერთად, ნუ დაველოდებით პასუხს თუ არა და მივიღებ გადაწყვეტილებას თუ სად ვიქნები, მე თვითონ დამოუკიდებლად. მე მარტივად დავთმე გუშინაც ეს მდგომარეობა. შეფასებაზე იგივე აზრზევ ჩები, რჩება ჩვენი ძმა, ჩვენი მეგობარი. გვეხმარება გადაბარებაში, გვეხმარება. ძალიან ბევრი არის გაკეთებული ამ ეპარქიაში, კიდევ უნდა გაკეთდეს. ჯერ რჩება, უნდა დაასრულოს მშენებლობა. მამები, დედები თუ აქვს სურვილი დარჩებიან, არავინ არ იქნება დაშლილი. ერვიულობენ, ზოგი არის მეუფეს გაზრდილი, ზოგი ასე ვთქვათ ძალიან განიცდის, მაგრამ ბერის საქმე არის მორჩილება, ბერის საქმე არის სულიერი ახსეთი აღზრდა.